ახალმა მთავრობამ დაიწყო პოზიტიური და კონსტრუქციული თანამშრომლობა ევროსაბჭოსთან. ხელი მოეწერა მემორანდუმს და შეგვიძლია გავხსნათ ოფისი თბილისში. ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ვუთმობთ სასამართლო რეფორმას, რომ საქართველოში ეს სისტემა იყოს სრულიად დამოუკიდებელი. მხარს უჭერთ იუსტიციის მინისტრის ძალისხმევას და უზენაესი სასამართლოს შესახებ ახალ კანონს. ჩვენ სამოქმედო გეგმის ჩამოყალიბების პროცესში ვართ და შეგვიძლია მისი დახმარებით რეფორმებზე მუშაობის გაგრძელებას და გამოცდილების გაზიარებას. ჩვენ ასევე განვიხილეთ, როგორი პლატფორმა შეიძლება იყოს ევროსაბჭო აფხაზეთის, სამხრეთ ოსეთისა და საქართველოს დანარჩენ ტერიტორიებზე მცხოვრებ მოქალაქეებს შორის უფრო მეტი კონტაქტებისთვის, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის პრინციპების გათვალისწინებით. ჩვენ ყავს კარგი პარტნიორი და ძალისხმევას არ დავიშურებთ, რომ საქართველომ ევროპისკენ წინ წაიწიოს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიციამ და მთავრობამ ევროპული კურსის შესახებ ღიად გამოაცხადა და მათ შორის ერთსულონება არსებობს ამ კუთხით. ასევე კარგი ნიშანი იყოს საარჩევნო კანონში შეტანილი ცვლილებებიც, რადგან ეს ქმნის პოლიტიკური ცხოვრების საფუძველს. Упро დაწვრილებით შევეღეთ პრობლემებს თუ გნებავთ. რუსეთთან დაკავშირებით როგორ ხედავ, როგორი ხედვა მაქვს, რაც შეიძლება და საჯაროდ არ მეთქვა და ჩემი აზრი გამომეთქვა, ესეც მოახერხე და გადავეცი. ამავდროულად ინტერესი მე თვითონ ვიცი კარგად, რომ არსებობს კოჰაბიტაციას და წინახელისუფლებასთან დაკავშირებით. შეკითხვები არ ყოფილა გარწმუნებით. ეს შეკითხვები ევროპაში უკვე აღარ არსებობს. მათ ნახეს, რომ ხელისუფლება მოვიდა გულწრფელი სუბტახელებით. და მხოლოდ სამართლიანობის აღდგენას ახერხებს და არა შერჩევით სამართალს, როგორც ამას ოპონენტები ავრცელებენ. ჩემივე ინიციატივით მე კარგად დავხსენი ბატონ გენერალურ მდივანს, რომ საქართველო განუხილავად, ახალი მთავრობა განუხილავად დაიცავს კანონს და არც ერთ შემთხვევაში საქართველოში არ მოხდება შერჩევითი სამართალი, მაგრამ სამართლიანობის აღდგენის პროცესი, ის მინიმუმი დაუცლებელი, რაც ბალანს აღადგენს საზოგადოებაში, ალბათ უნდა გაგრძელდეს და განვითარდეს.